გამარჯობა. ახლა მინდა ყურადღება გავამახვილო იმაზე, თუ რამდენი ძაფით მეტი დევს თვითონ სეტში. ეს ხო დაგვრჩა ამ კონკრეტულიდან და გარდა ამისა, თვითონ ვარდისფერი დაგვრჩა. აი მოდი ვნახოთ ერთად დავთვალოთ. დაგვრჩა ერთი სრული, რასაც ვუყურებ და ერთი სამწვერა, ანუ ცხრა წვერი ძაფი, რაც მუქარგავდა კიდე სამ მოქარგვას, სამი მოქარგვით მე მგონი ის მთლიანად მოვქარგეთ რა. ხო და საკმაოდ ბევრი ძაფი დევს იმისთვის, რომ თუ პროცესში გადაგეხლართათ ძაფი ან რაღაც არასწორად მოქარგეთ და დაშლა მოგიწიათ და ის ძაფი გაგიფუჭდათ, რომლითაც მოქარგეთ უკვე, რომ შეძლოთ მოკლედ ბოლომდე დასრულება და სანერვიულო არ ქონდეთ. შემდგომ მერე ვნახავთ ყავისფერიც რამდენად ბევრი დევს იმასთან შედარებით, ვიდრე საჭიროა. ხო, კიდე ერთი ფაქტორი ის არის, რომ ამდენი ძაფი დარჩა იმის გამო, რომ ჩვენ ვქარგეთ ძალიან სუფთად, ძალიან სწორად, უმცირესი გადასვლებით, რასაც ჭკვიანურ ქარგვას ვეძახი, სხვა შემთხვევაში შეიძლება ბევრად მეტი ძაფი დაგვხარჯვოდა. აბა, თქვენ იცით. ქარგეთ.